დიდი ხნის წინათ კოლხეთის ნაპირს იაზონი მიადგა თავისი არგონავტებით. Ადგა განშორების ჯამი. იაზონმა მასპინძლებს მედეას ხელი სთხოვა. კოლხებმა მათ ზითებში ოქროს საწმისი გაატანეს. ასე იყო სინამდვილეში, ხოლო ის რაც შეთხსა აპოლონიოს როდოსელმა, ეს მის სინდისე იყოს. შემდეგ საქართველოს უამრავი თერმოყვარე ესტუმრა. ფილმში რუსის ჯარი შემოვიდა. საქართველოს მთავარ მართებლად დაინიშნა თავადი მიხეილ ბორონცოვი. გართობას დაჩვეული ბორონცოვი თბილისის კულტურული ცხოვრებით დაინტერესდა. აღმოჩნდა, რომ ქალაქში არც თეატრი და არც ოპერა არ იყო. გადაწყდა, თეატრი უნდა აშენდეს. სამისოთ ხაზინაში ერთი კაპიკიც არ იყო. თეატრის აგების საქმე მიანდეს ვაჭარ გაბრიელ თამამშებს. ერევნის მოედნის იმიწის ნაკვეთზე
რომელიც მან თავად ესტადე ციციშვილისაგან ორ დოშად და ორი კაცის საკაბეთ შეიძინა. რაც კარგები ვართ, ქართველები ვართ. სამწლიანი მშენებლობის შემდეგ 1851 წლის გაზაფხულზე თეატრის შენობა მზად იყო. ვორონცოვმა რუსეთიდან სპეციალურად გამოიწერა იტალიური საოპერო დასი, დირიჟორ ბარბიერის ხელმძღვანელობით. იტალიელებმა არაფერი იცოდნენ საქართველოს შესახებ. მათ წარმოდგენაში ეს ველურების ქვეყანა იყო. იტალიელების გამოჩენამ დიდი ალიაკოტი გამოიწვია. უი, კამა. ჰეი, კამატოჯან, აქეთ, აქეთ. ბელისიმო. ათასრვაასორმოცდათერთმეტი წლის 9 ნოემბერს თბილისში პირველად აიწია საოპერო თეატრის ფარდა. იმ დღეს წარმოდგენილი იყო დონიცეტის ოპერა. Lucia della Mermore. Თეატრის წინ მოედანზე ისეთი ტალახი იდგა, რომ ბევრმა მოქალაქემ მეკუპნე დაიქირავა, რათა შენობაში შეეღწინა. ერთხელ თბილისში მყოფმა ალექსანდრე დიუმამაც მოიწადინა ოპერაში წასვლა. ტალახის გამო მეკუპნესაც დაუძახა. ჰაჯან, შენი გულისათვის წელს ვერ მავიწყვიტავ. სახში წვილშვილი მელოდება, ხედავთ ბილეთის სიძვირისა თეატრი ხალხით გაიჭედა. სპექტაკლს ვორონცოვი მეუღლით უხდა ესრო. ოპერა მაშინათვე მოაჯადოვა თბილისელები. მაწონი! მაწონი! აკა ფიგარო, იკა მაწონი, აკა მაწონი, იკა იგებეთ ხალხო თბილის ქალაქში, ცხენეთის მაწონი და ზეძლავაში. ნუ ცუცუ რაგო ფიგიდეთ მალე, კარგია ვინდი იქნება ხვალე. ფიგარო! ფიგარო, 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 ფიგარო!
ჯიგარო! ლადონა იაბლუკი, ლადონა იაბლუკი, 2 ფუნტ 5 კაპეიკი, 2 ფუნტ 5 კაპეიკი. Если хотите, даром берите, очень дешево. Даром берите, джан-джан, джан-джан, даром берите. Джан-джан, джан-джан, даром берите. Джан-джан, джан-джан, даром берите. Оперის სანახავად ლამის მთელი საქართველო დაიძრა. იტალიელებსაც ყმარებიათ ჭამასმა და ქეიფი. მათ შვენივრად გაუგეს თბილისელებს და იყო დიდი დროს Grazie, signor. ხანდახან მუსიკაში გაწაფული ქალაქელები სტუმრებს არინდობდნენ. ბერი გაუბისას იმ მომღერლის ფიტული გამოჰქონდათ, რომელიც რიგიანად ვერ მღეროდა. ერთხელ სპექტაკლის მსვლელობისას მომღერალს სიტყვები დაავიწყა. Chene une solo solo მაყურებელს თავისი გამორჩეული მსახიობები წყავდა. ერთი სპექტაკლის შემდეგ პუბლიკა ორ ნაწილად გაიყო. რამონისტებად და ბაზოლისტებად. ანუ ქალბატონების რამონის და ბაზოლის მომხრეებად. ამის თაობაზე კამათი ხშირად ჩხუბშიაც გადაზრდილა. საქმე იქამდეც მივიდა, რომ პატრონები მამლებს, ყოჩებს თავისი კერპების სახელებს არქმევდნენ და ისე აჩხუბებდნენ. ცნობილ ქალაქელ მელომანს ასაფლავებდნენ.
ოპერამ საბრალო ზუღნა დუდუკი ჩააჩუნა. ბევრი ამას ვერ უძლებდა. ვინცოვი თბილისიდან სხვა სამსახურში გადაიყვანეს. მადლიერმა ოპერის მოყვარულებმა თავად ძეგლი დაუდგეს. ვინცოვი შეცვალა გენერალ ადიუტანტმა მურავიოვმა, სალდაფონმა, რომელსაც ჯარის გარდა არაფერი აინტერესებდა. ცოტა ხანში ლამის მთელი ქალაქი ფეხშეწყობით დადიოდა. ერთხელაც მურავიოვმა ოპერისათვის მოიცალა. იგი ფაუსტის დადგმას დაესწრო. გერმანელი ჯარისკაცების როლში ახლო მდებარე გარნიზონის რუსი ჯარისკაცები გამოდიოდნენ. მალაცი! მალაცი, რიბეატუშ! რას არის ვაშტაკ თბილისი? განრისხებულმა მურავიოვმა ოპერა დახურა. უმუშევრად დარჩენილი იტალიელ მსახიობთა ნაწილი სამშობლოში დაბრუნდა. საქართველოში დარჩა. ზოგიერთმა ევროპული ტანსაცმლის სამფერვალო გახსნა. ზოგმა საფლავის ქვების მაღაზია. ზოგიც მუსიკას ასწავლიდა ქალაქებს. ზოგიერთი კი ჩვენ დაგვინათესავდა. ზუსტად აქედან მიეცა დასაბამი ქართულ იტალიურ გვარებს. მუჯირი, სავანელი, ხიტირი. მურავიოვის წასვლის შემდეგ ოპერა ისევ ამუშავდა, მაგრამ ცოტა ხანში ხანძარი გაუშტა და თითქმის მთლიანად ჩაიდა. ახალი ოპერის თეატრის ასაგებად ქალაქელებმა ფულის შეგროვება დაიწყეს. ვისაც ფული არ ჰქონდა, საშენი მასალა მოჰქონდა. Thank you.